مطلوب هلپین هلپین داو خدای کم ده هلپین شنی برای تو رگم میاد شنی برای هلپین اینتروس موسیقی What up It's back გამარჯობა ხალხო როგორ ძანდებით დაბურდით მომდენო ვიდეოთი დიახ ვაგრძელებთ გრუვის თამაშს ჩვენს ახალ მეგობართან სკატისთან ერთად აქ შევჩერდით წინა ეპიზოდში და მიხარია რომ ბევრს მოგეწონათ ეს თამაში როგორც უკვე გითხარით ყველასთვის ეს არ იქნება ეს თამაში ზოგისთვის მოსაწყენია ზოგისთვის საინტერესო და ზოგისთვის არ არის ასე რომ ჩვენ ახლა ყველანაირ თამაშს ვიღებთ ესეც უნდა დავამთავროთ პროლოგი არის დიდი ხანი არ იქნება პატარა let's play გამოვა ძალიან თლიანობაში სავარაუდოდ ეს ბოლო ეპიზოდი იქნება უკვე ნახოთ თუ გავედით ბოლოში ან შეიძლება კიდე ერთი ეპიზოდი დაგჭირდეს, რა ვიცი, არ ვიცი, შეჯობით, არ ვიცი. ეს რა არის, კოლექტ? დედა რა საყვარლობა ხარ? ეს რატო, რატო? ძალიან მაგახმის გამოსემს. ოკეი, რაღაცა ავიღეთ. კონტროლები სულ დამოვიწყე, ერთი კვირა გავიდა მგონი რაც ვითამაშე, ასე რომ მაპატიეთ თუ რაღაცაზე ცოტა დიდი ხანი ვიფიქრე. უუ, ეს რა არის? Так, აქ უნდა მივიდე, როგორც მეხვდები, ხო? სკატი, შემიძლია გადავიდე იქით? და მგონი ასახტომი აპარატი მაქვს, ხო? ხო, კი, დამოვიწყე. არა არა ადიუკან ასახტომი აპარატი კი არა როგორ შემეძლო აა ხო ჰელპინი ხო დიახ ბაზარია და ჰელპინი უნდა გამოვიყენო და ამის ახტომის ხმას უნდა მოვიწყდა ჰეი ჰეი მეგობარო ჰეი არა კაი გაჩერდი არ შეიძლება იგი საყოლობა ჰეი так რო ავიღო ეს ინდიანა ჯონსის ფილმები მაქვს ნანახი და რამე დამენგრევა თავზე ჩამენგრევა ყველაფერი პიკაპ ora perjigula da kho tqila movedi ak tara zakhils nishantan na mivide gasagebi esegi es araferi kononi ari kho kho magra mains avigot ikha madloba didi kide kai pointo shegvilia e a es energiis ragatsa aris uda mavista kho akuna chavdot bazaria ra zmao da gaixne karebi gavetevi ak gverdulot ro tsavidi ara kai mosakrugi ari ak meor mkhari sogor shemouaro აუ აქედან ყოფილა შემოსასვლელი ბექა რა გჭირს. მადლობა დიდი, მადლობა. შავედით. ძახერს ნიშან მოდივარ. სკატი მოდი აქ. მოდი მეთქი. კარგი ბიჭი. ბიჭია ხო? так. რა ხდებაო? გამარჯობაო. მიმი არ შემიძლია ძალიან საყვარელია. так, ესე იგი, ეს უნდა გავააქტიუროთ, მე აქედან ჩამოდივარ თაკეთ. ჰოპ, ჰოპ, გასაგებია ყველაფერი, გასაგებია. დღესავით ნათელია, просто ეხა ელემენტი მჭირდება. აა, დემო, უკეცროთ, ეგეთი უფენოლოდიც არა ვარო, დემო ვარო. ეგ ელემენტი სადვიშოო ახლა. აუ, ჩემი ფეხები. так, აქ რა არის? ოკეი, რაღაცა ახალი ვიპოვე. აა, ელემენტს ხედავ, ელემენტს ხედავ, ხალხო, ელემენტს ხედავ. მომე ელემენტი, ჩემი ელემენტი. სკატი ძალიან საყვარელი ხმებს გამოსცემს და არ შემიძლია გაჩუმდი სკატი. ცოტა ხანი გაჩუმდი. ეს ელემენტია? თუ არა. აა, სხვა რაღაცაა. და რა ვიღოთ? Yes, yes. ოუ, ბაზარი რა, ჰოპ. და დრო ჩაკრა. იპ. აა, უ, აქ ვერ მივდივარ. აბა ეს ელემენტი როგორ ავიღო? ოპ. ოპ. ო, რაღაც მოიპოვე. ოკეი. წავიდა დეათრანი ისევ. და კელპინ შენ აქ დამჭირდები, ხო? აი, ჰაი. და სავარაუდოდ ელემენტიც აქეთ იქნება სადღაც ბოლოში. თუ არ აღწდები ხალხ. დავნახოთ. ელპინ მოდი. იპ. იზა დაბლა ხორ ხარ. კაია. აკეთ იქ მივხვდები. იქით ვერ მივიდივარ, იმიტომ რომ დემო ვერსიაა ეს. პროლოგია. მადლობა. ელპინ. ბრაუც ეს ხო დამაკდა. კაი დროს გაქშალე ძმაო. იპ. ასე. არა. Erik has died. დავაუსა ბუშტის გაშლა. და ცეიბი უკაცრავად. აუ, აქედან ვაქცელებ. აუ, რატო არ ინვერტირებული ყველაფერი ისე? ბაგები, ბაგები. так, ახლა კონცენტრაცია, let's go. ალე ჰოპ. ძალიან კაი.
ტრენიერი იზიარა და ო ასე. ო ესეც ასე და ელპინ შენიჯერია. ელვინ. ყურადღებით ელპინ. Come on, რა. Said hop, ასე, შვენიერი. Perhaps we can make use of the duet plans here. Mhm. Create a path. Так, ეს ავიღოთ. Ალბათ აქ. მეორეც უნდა ავიღოთ, ხო? ბაზარ. ელპინ შეგვილია აქ დადგომა? დავტესტო? ელპინ და დავტესტო, სხვა გზა არ არის. ძალიან დაბლა ხალ მაინც ელპინ. ელპინ გადმოხტები მანდ. ელპინ. Уф, გადმოხტე. კიდე კაი. რამ ქვაზე დავხტები? ნეტა. ხალხო. აა, რამდენად кайი ქენი არ ვიცი. და რო ვერ დახვდი. ფუ კიდე აუ აი. მე მაქვს ერთი აზრი. აქედან მოვიპარავ ამას. გავბაგე ხალხო. ბაგია რა უკვე ჯემბრალი არ არის. ამ ელემენტს მოვიპარავ აქედან. შეიძლება ამის მექანიკაც აბაგია რა, მაგრამ მაინც ელემენტი მე მაქვს. ანუ ის გაკეთება შემიძლია? დიახ, აქ რო ჩავსვა. და გავხსნა ისკარები. აჰა, ეს მეორე ელემენტიც ავიღე. მაშინ ეს ხო ჩავაგდო ჯერიქით. იპ. კარგად იყავი, დროებით. გაქრა! რა ვქენი ეს? აუ, მე გადავები. აუ, გაქრა მგონი. აუ, მგონი გაქრა, ელემენტები არ დააგდოთ ხალხო, გაქრა. კარგი, მაშინ ამას წავიღებ იქით. უხ. აა! და დროს გაუშვი. აა და იზი არის, ამჭირს. ერთი ეს. მეორე ეს. და რა გამოვიდა? აჰა, იქით გადასასვლელი ესე იგი. აუ, რამდენი ადგილია და სეივი ყოფილი აქ, რატო არ ვასეივებდი? ეს ელემენტიც რომ მინდა, მეცა. ჰიპა. ჰიპ. ახლა დადექი. არა. ოკეი, სეივი აქ ამაკ. გონი სულ ყველაზე უკეთეს იქნება აქეთო წავიდე, ხო? იოპ. უი, მე დამოუწა ისევ გაშლა. აკეთ მოვედი, აკეთ გადავხტი. წავით აკეთ, სადაც ქვესთი გვეუნდება, იქ წავიდეთ, ვсё. არა, შენი კაი აღარ შემიძლია. რატო არის ეს ცუდი მექანიკა? მაგრამ მე ვარ დებილი, რას მივდივარ იქით ამხარეს? აი, გვეყოფალას განდარაობა. რეალ ბიზნესზე წავედით. სკატი გამატარე. Let's go. ახტი, всё, აკავარ. ეგ არის, ქვესთან მივდივარ, არ მაინტერესებს. ელემენტი მაქვს. აკ, ამ ელემენტის ასაღებად ვიყავი მოსული აქ. მეტი არაფერია ამ ადგილას? აი, დავუშვათ ავიღე, აჰა, როგორც მეუნები. და მეუნება როიქი წადიო. აჰა, ძახელის ნიშნებს უნდა მიყვეთ. And აქეთ დავაბრუნოთ ეს. აუ, კიდე ერთი მქონდა იქ. კიდე ერთი ყოფილა ჩასასმელი ხალხო. ყველაფერი გასაგებია, ნუ მეჩხუბებით ძალიან გხოთ. არ მეჩხუბოთ შედეთ. ამას დავტოვებ აქ. აი ეს. არ შედ გადავარდება. ანუ ეს მესამე ზედმეტი არ ყოფილა, ეგრე უნდა ყოფილიყო. ჩემ ტყუში გავბაგე? ეს ყველაფერი მხოლოდ ილუზია იყო, ბექა? ოპ. მგონი მასე იყო ხალხო. ეს ასე და კიდევ ერთი პლანს რო ავიღებთ. კიდევ ერთი პლანს რო ავიღებთ, მე ექნება წასასვლელი აქ. დიახ ბატონო. სულ ეს იყო. ჯერაქ მაინტერესებს რა ხდება. აქ პლანტი არის ელექტრო. ძახელის ნიშანს გავუყვები მაშინ მე. ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება ახლა. მადლობა ელპინ. ელპინ, დავხტები იქამდე? ელპინ, შენი ბრალია თუ არ გამომივიდა? შენი ბრალია ელპინ. ელპინ, ნუ მე გადავები ელპინ, აქეთ ვერ გადავხტები. ცოტა მაღლა ელპინ. ეგრე მაღლაც არა, მაგრამ კაი ჯანდაბას. ოხრა ბაგიანი ხარ. აქეთ მივხვდები ელპინ? დამჭდება ისე შენი დახმარება, რა თქმა უნდა. არა, ელპინ, ოხ შენი. ზან ბერჯერ მოკდი უკვე. აქეთ ელპინ მაღლა ცოტა. ეგრე მაღლაც არა ელპინ. აი ეგრე. ალბათ ეგრე. ვсё, ეგ არის. ჩდები აქეთ ელპინ, მე გადმოვდივარ მანდეთ. მე აქეთ და აქედან გადავხტები? არა, არა, აქეთ აქეთ უნდა წავიდე, ოკეი. სტრახო კალპინ, ჰოპ. ხეცი ხარ. так, აქეთ გები და ბენც მივენდოთ. ო
უჰ, გამოვიდა. მერე? მერე აქ რო გადმოვედი? აა, ცოტა მაღლა უნდა ყოფილიყავი აშკარად, ხო? მიშდება კითხვა, აქ უნდა ვიყოს საერთოდ ახლა? იმიტომ რომ არ გადმოვიდა, არ გამოვიდა აქ გადავხდი. აა, რა სისულელე ვქენი? აქეთ იყო წასვლელი. ხალხო, არ ვიცი რა მჭირს, დაიკიდეთ. მე საერთოდ პაზლებში ხო იცით რა, ანუ სპეცი. იქით რა წასვლიყავი. სწორად გადავხდი. იმას აღარ მივაქცია ყურადღება. კაი რა ბექა რა. ჰოპ, ასე. აი აქაა წასასვლელი. ოხ. რა უთხარ ჩემთვის? აჰა. დიახ, სულიად ახალი ადგილი, მაგრამ აქ არ შემიწესლო, უნდა წავიდე აქეთ, ხო? რა იქნება აქ ნეტო რო გადავიდე? და ჩავიდეთ აქეთ. ნელა. კარგი რა. კიდე კაი აქ დავასეივე. რატომაც ყოველთვის კონტროლების გასწორება მიწევს. ინვერტირებულია მაუსთა ძალიან სწრაფი. ნუ ბაგი. სრულ ვერსიაში გამოასწორებენ იმედია. გაიგე დეველოპერ, ქართული თუ გესმის ბაგი გამოასწორე. ვაიცი ახლა ჩვენ ამიმართოთ დეველოპერს, იმიტომ რომ ვიცი რომ მიყურებენ. თვითონ მომცეს ეს თამაში. დეველოპერ, if you can hear me, there is a bug when you go to menu, invert mouse is on when I turn off. And after that, it's still on. You understand? Understand. Go fix it. Так, ესაც მჭირდება. უკან დასაბრუნებლად. უკან ჩადის ეს პლატფორმა, რატო ჩადის უკან? მეღადავებით. Давай, Elpin. Hop. მადლობა, Elpin. Так, აქ რა უნდა გქნათ, Elpin? აჰა, აქეთ, всё. გასაგებია. ნელა. შვენიერი. იმენა დეათრანია ახლა უკვე რა. ნელა. აი გარი, ელპინ აქ დამჭირდები. მადლობა დიდი. ჩემო მექანიკურო მეგობარო. ელპინ მაინც აქ დადექი ყოველ შემთხვევაში. რაღაც ისულელე მომივა ხო ვიცი. უუ, რა მაგარი ადგილია ისე. კაი. ჰოპ. ნელა. სეივი, სეივი დავასეივოთ, იმიტომ რომ რაღაც ცუდი მომივა. ვიცი. ისე მაგ რაღაც ცუდი მომივა, ხო თქვი? ასე რო ავიდე პირდაპირ. ნელა, ელპინ, ელპინ. შენგა. როგორ დამტრესავი რაღაცა? ჩემს მოიფიქრე. აა და ფეხიც მოიტეხე. სკატი რა იყო, შენას მიყურებ. შენს დამცინი, ხო? ამაცავით. ნელა. ნელა, ნელა, ეგრი ბალანსე. რატო არის ესეთი ძნელი? არ მაინტერესებს სტრაფ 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 თორე ეს თამაში. არ გაპატიებს ბექა. ჰოპ, ასე. შვენიერი. მერე, მერე, მერე. აი ხენი ელპინ. მადლობა ელპინ. აქეთ უნდა წამოვიდე რა საერთოდ? აა, რა მაღლა უნდა ავსვიდე. ოკეი. მადლობა ელპინ. ნელა. აი. ეს დაბალამი ისა თქმა უნდა. რაღა თქმა უნდა, აბედი ძლივს და ასეივე. უი, მე. აა, ამის სკატის დედას პოულობთ. Such flocculent texture. This is definitely a manta nest. Edric, these plants here appear infected with the rot. Good spot. I wonder if their presence here is connected to the mother abandoning the young. Ah, infection is გამო სკატის დედა გაიქცა სავარაუდოდ. Okay, okay. Quest updated. Collect. I'm detecting a very large manta ray moving towards us. What? Merlin's beard. Move. Скати, скатис деда, скати деда შენია ხო? Скати სადა ხარ? პირადად скати სადა? გაუშვით скати? რა თქმა უნდა, გაუშვებდი, აბა რა სიზავდით. Скатис деда მრო არ დაგვინახოს, გონი უნდა ჩავიკუტო ხო? ა Crouch under rocks to avoid being blown. აჰა, ოკეი. გაიქეციო скатис დედას ძალიან სასიამოვნო იმას ახამბავია მეკითხათ. Скати, კაი ამანდრო წევხარ. და ეს არის მადლობის მაგიერი ხო? დედამისი. სკატის დედა ქალბატონო სკატი. ქალბატონო სკატი უფროსო. არ ქნათ რა მაგი ძალიან ხოთ. უიფეთეთ. არ მოხვიდე, არ მოხვიდე, არ მოხვიდე, არ მოხვიდე, არ მოხვიდე. ოო, გადარჩი რა. დიდი კაი. კაი, ახლა აკეთ რომ ავიდეთ როგორმე. და აკეთ გადმოხტები ელპინ. გადმოხტები ელპინ. გადმოხტი ელპინ. ჰოპ. გაშალე. კარგია. Bugger me, that was close. What's worse, I think I've done my back in. Edric, look. Mere?
გამოგვიდგება უკან. ეე, სკატის ერთად წავიდა. Всё, კეთილი საქმე გავაკეთეთ, ტიშტო. მაგრამ გავიბაგე, ხო? არა, thanks for playing. კაი, სვეგი ხო? პროლოგი. აუ, всё, აი ხო. სკატი გადავარჩინეთ, ანუ სკატი დედასთან მივიყვანეთ და კიდე რაღაცების დაექსპლორება შეიძლება მერე შემდეგ. უკვე სრულ თამაშში. ძალიან უცნაური დასასრული ქონდა, ცოტა მეც მოველოდი, იმიტომ რომ სტილი კაი აქვს ამ თამაშს და რავი, გრაფიკა მართლა ნაწვალებია. კაი, ბევრი სამუშაო აქვს კიდე დეველოპერს. Developer, if you looking, it has lot of work to do. This game is not completed. იმედია მოგეწონათ, იმედეც და მეც გაერთეთ ჩემთან ერთად. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიქეთ თუ უკვე ფორმატის ახალი შო ვიდეოს სანახავად. მე კიდე განახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და peace.